Marneulis municipalitetis adgilobrivi tvitmartvelobis organizebit da demokratiuli chartulobis tsentris mkhardacherit narchenebis martvis servisis gaumjobeseba Marneulshi parglebshi demokratiuli chartulobis tsentshis chekhvedra gaimarta. Shekhvedris mizaz municipalitetshi narchenebis martvastan dakavshirebuli problemebis gadachris protsesshi adgilobrivi mosakhleobis chartva, zogadat narchenebis separirebis praktikuli shemtkhovebisa da ertiani sakhmelnikho politikis regulatsiebis gatsnoba tsarmoadgenda. Shekhvedras estreboden adgilobrivi khelisuflebis, arasamtavrobo organizatsiebis, Marneulis saganmanatleblo resurs tsentris, AIP subta Marneulisa da Marneulis organuli narchenebis gadamamushavebeli satsarmos tsarmomadgenlebi, aktiuri მოქალაქეების, სკოლის პედაგოგები, მოსწავლეები და სხვა დაინტერესებული პირები. Შეხვედრის ფარგლებში მარნეულის მუნიციპალიტეტის გამგებელმა წარადგინა პრეზენტაცია მუნიციპალიტეტში გარემოს დაცვითი და ნარჩენების მართვის სფეროში განხორციელებული ღონისძიებების შესახებ. პრეზენტაციის დასასრულ შეხვედრა წარიმართა კითხვა-პასუხის რეჟიმში, სადაც დამსწრე აუდიტორიას შესაძლებლობა ჰქონდა ნებისმიერ მათთვის საინტერესო კითხვაზე მიეღო ამომწურავი ინფორმაცია. ნარჩენების დასუფთავებასთან დაკავშირებით სააგიტაციო კომპანიის აწყებას და აღნიშნულ თემასთან დაკავშირებით მის აგიტაცია პროპაგანდას ჩვენ აღნიშნული აქციები გაგრძელდება სხვადასხვა სოფლებში და ჩვენ მოუწოდებთ მოსახლეობას რომ მიიღონ მონაწილეობა როგორც დასუფთავების კუთხით თვითონ ჩაეთონ უშუალოდ ახალგაზრდები მოსახლეობა ასევე გავაცნობთ თუ რა საკითხებს და რა გეგმები აქვს მუნიციპალიტეტს აღნიშნულ საკითხთან დაკავშირებით ფაქტის სახეზეა რომ ჩვენს მუნიციპალიტეტს ესაჭიროება დასუფთავება ჭირდება უფრო აქტიური მონაწილეობა და თუ არ ჩაერთვებიან აღნიშნულ ღონისძიებებში მოქალაქეები, თვითონ ახალგაზრდები, ყველა აბსოლუტურად ისე მხოლოდ მუნიციპალიტეტს გაუჭირდება აღნიშნული საკითხების გადაწყვეტა და ჩვენ ვფიქრობთ, რომ ჩვენ ერთობლივი ძალებით მოახერხებთ იმას, რომ ჩვენი მუნიციპალიტეტი გამოიყურებოდეს ყველაზე სუფთად და მოწესრიგებულად. მუნიციპალური განვითარების ფონდიდან ჩვენ ახლა მივიღეთ 2 მერსედესის მარკის მანქანა, ასევე 100 ურნა, ჩვენ შევეცდებით, რომ ახალი უნები განლაგდეს ქალაქის მასშტაბით, ხოლო ნაწილობრივ გადანაწილდეს სხვადასხვა სოფლებში. რა თქმა უნდა, ჩვენთვის ცნობილია, რომ მოთხოვნა საკმაოდ დიდია და ვცდილობთ, რომ ეტაპობრივად აღნიშნული მოთხოვნა შევავსოთ და მოქალაქეებს სხვადასხვა ტერიტორიულ ერთეულებშიც დაიდგეს უნები და პერიოდულად შევიდეს მანქანა და გამოიტანოს. რა თქმა უნდა, ეს დიდ პრობლემებთან დაკავშირებული, დიდ სახსრებთან დაკავშირებული, ტექნიკის ნაკლებობასთან და ძალიან ბევრი ისეთ საკითხებთან, რომლის გადაწყვეტასაც საერთოდ ნაბიჯებს და ვიღოთ გადაწყვეტილებები და გადაწყვეტოთ აღნიშნული საკითხები. მაგრამ ამასთან ერთად მინდა მიმართო მოსახლეობას, აუცილებელი არის, გარდა იმისა, რომ მხოლოდ მოსახლეობა ჩვენი მხრიდან დადგმული იქნას უნები და იაროს მანქანა სხვადასხვა სოფლებში, კომუნალური გადასახადის გარეშე არსად არსად ქვეყანაში არ არის და იქ, სადაც ჩვენ ვახორციელებთ სერვისს, აუცილებლად დაწესდება შესაბამისი გადასახადი. სხვა შემთხვევაში მუნიციპალიტეტი და ვერც ერთი მუნიციპალიტეტი არ მარტო მარნეულის მუნიციპალიტეტი ვერ შეძლებს, რომ მხოლოდ საკუთარი ძალებით გადაწყვეტოს აღნიშნული პრობლემა. დღეს დემოკრატიული ჩართულობის ცენტრის და მარნეულის მუნიციპალიტეტის თვითმმართველობის ორგანიზებით გაიმართა ნარჩინების მართვასთან დაკავშირებით ძალიან საინტერესო შეხვედრა. მონაწილეობას ღებულობდნენ ზედამხედველობის სამსახურის წარმომადგენლები, ასევე კომუნალური სამსახურის, AIP სუბთა მარნეულის, შესაბამისი ყველა სტრუქტურა იყო დისკუსიაში ჩართული, ეკოკლუბები, პედაგოგები და დისკუსიაზე საუბარი იყო რა სიახლეებს სთავაზობს მოსახლეობას თვითმმართველობა ამ მიმართულებით, რა იგეგმება და მონაწილეებმა გამოთქვეს სურვილი, რომ მჭიდროდ ითანამშრომლონ თვითმმართველობასთან და ეს არის შედეგი, ვფიქრობ, ამ დისკუსიის, რომ აქტიურად ჩაერთვებიან თვითმმართველობასთან ერთად ამ პრობლემის მოგვარებაში მარნეულის მოქალაქეები. დღევანდელ დღეს ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს, რადგან ამ დროს დღეს აქ ძალიან ბევრი ხალხია მოყრილი, რომელსაც აინტერესებს ის პრობლემები, რაც დღეს ჩვენს რეგიონში, ჩვენს თემში არსებობს. ძალიან ეს ძალიან მიხარია, გარდა ამისა, კარგი იქნება თუ უფრო აქტიურები გავხდებით და შესაბამისად უფრო მეტ პროექტში მივიღეთ მონაწილეობას და შესაბამისად უფრო მეტ კარგი ინიციატივას გავაკეთებთ, რითაც სარგებელს მოუტანთ ჩვენს რეგიონს და ჩვენს თემს. ჩვენ სოფელში ჩამოვაყალიბეთ ეკოკლუბი, მაგრამ ჩვენ არ ქონდა იმის შესაძლებლობა, რომ ჩვენ სოფელში დაგვედგა ნაგვის ურნები ან სხვადასხვა ისეთ ან მოსულიყო მანქანა და წაიღო ეს ნაგავი. სწორედ ამიტომ ჩვენ შევიმუშავეთ ასეთი გეგმა, რომ ნაგვის ურნებზე ძალიან დიდი რაოდენობით ყრია პლასტმასის ბოცები. ეს პლასტმასის ბოცები მოვიტანეთ, დავჭერით, მოთულებით დავამაგრეთ ბოძებზე და შესაბამისად დღესდღეობით მას უკვე ვიყენებთ ნაგვის ურნებად.